მესამე ქვეითი ბრიგადის 120 სამხედრო მოსამსახურე უკვე სამშობლოშია. 32 ბატალიონის ალფა ასეულის სამხედრო მოსამსახურეები ავღანეთიდან დაბრუნდნენ. სამხედრო მოსამსახურეებს სამშობლოში მშვიდობით დაბრუნება საქართველოს თავდაცვის მინისტრის მოადგილემ ანადოლიძემ და დავით ებრალიძემ მიულოცეს. აეროპორტში ქართველ სამხედროებს საქართველოს შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროსის მოადგილე პოლკოვნიკი ნიკა აგლაძე და სხვა მაღალი რანგის სამხედრო მოსამსახურეებიც დახვდნენ. ქართველი ჯარისკაცები ავღანეთში მაზარი შარიფში ბაზა მარმალაზე გერმანული სამხედრო სარდლობის დაქვემდებარებაში 7 თვის განმავლობაში ასრულებდნენ სამშვიდობო მისიას. მესამე ქვეითი ბრიგადის 32 ბატანიოლის ალფა ასეული ამავე დანაყოფის ბრავო ასეულმა ჩაანაცვლა. მშვიდობიანად ჩამოგვივიდა ერთი ასეული, მესამე ბრიგადის ასეული. დიდი მადლობა მოუხადეთ სამხედროებს ქვეყნის სამსახურისთვის. და თავარი არის რომ ყველა მშვიდობიანა და ჯანმრთელად ჩამოვიდა. მაზარი შარიფიდან დაგვიბრუნდა მესამე ბრიგადის 32 ბატალიონის ასეული, რომელიც ასრულებდა სტრატი რეაგირების ჯგუფის ამოცანებს გერმანული კონტინგენტის შემადგენლობაში. 110 სამხედრო მოსამსახურე მშვიდობით დაგვიბრუნდა. ქვედანაყოფმა წარმატებით შეასრულა თავის დაკისრებული ამოცანა და დაბრუნდა საქართველოში უდანაკლისოდ. ჩვენი ჩანაცვლება მოხდა იგივე 32 ბატალიონის მეორე ნაკრები ასეულის მიერ, რომელიც შემდგომი 7 თვის განმავლობაში შეასრულებს სამშვიდობო მისიას გერმანული სარდლობის დაქვემდებარებაში.